მოგესალმებით, ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე. დღეს ჩვენს რეგიონში სასაწყობე მეურნეობის განვითარების აუცილებლობაზე ვისაუბრებთ. წელს სამცხე ჯავახეთში კარტოფილის ცუდი მოსავალი მოვიდა, თუმცა ფერმერები არ უჩივიან სხვა კულტურების მოსავლიანობას. მაგალითად, სოფელ ვალეში კომბოსტოს უხვი მოსავალი მიიღეს. კომბოსტო მალფუჭებადი ბოსტნეულია და ფერმერების მთავარი გამოწვევა ამ ეტაპზე მისი სწორად შენახვაა. საწყობი კი, სადაც კომბოსტოს დააბინავებენ, რეალურად არ არსებობს. რამდენად არის ბოსტნეულის და სხვა კულტურების შენახვისათვის საცავების არსებობის აუცილებლობა და როგორ უნდა განვითარდეს რეგიონში სასაწყობე მეურნეობა? ამ თემებზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ახალციხის სასოფლო სამეურნეო მომსახურების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე გოჩა ათოშვილი და სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი ბატონი თემურ გვარამაძე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონო გოჩა, დავიწყოთ თქვენგან. როდიდან გაქვთ საცავი, რა პირობ პროდუქტების შენახვა შესაძლებელი და რამდენად არის ამ საცავზე მოთხოვნა გლეხების მხრიდან? ეს საცავი აჩენდა დაახლოებით 4 წლის წინ. დაიწერა პროექტი მერსი ქორის თანადაფინანსებით და შვეიცარიული ფონდის თანადაფინანსებით. ყავდა ჩამოყვანილი სპეციალისტი ჰოლანდიიდან, რომელმაც პროექტი შეიმუშავა და პირდაპირ ეს საწყობი არის კარტოფილის საწყობი. ანუ მხოლოდ კარტოფილის შენახვა შესაძლებელია? არა, იქ რაღაც ტემპერატურულ რეჟიმების დაცვა შეიძლება, ამიტომ შეიძლება სხვა რამე შევინახოთ, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ ეს არის ძალიან პატარა მოცულობის საწყობი. 100 ტონა ეს ერთი ნორმალური ფერმერისთვისაც არ არის საკმარისი, რომ იყოს. ამიტომ აუცილებელია, რომ განვითარდეს სასაწყობო მეურნეობები. თან საწყობი არ ნიშნავს მარტო დასაწყობებას და რაღაც შენახვას. საწყობი ნიშნავს კავშირშია პირდაპირ ბიზნესთან, იმიტომ რომ დასაწყობებული პროდუქცია ნორმალურად და წესების დაცვით დასაწყობებული პროდუქცია უკვე თუნდაც სათესლე მასალა იყოს, დაავადებული არ არის და მომავლისთვის უკვე პროდუქტიულობა იზრდება ამ სათესლე მასალის. ანალოგიურად თუნდაც გასაყიდი პროდუქტი იყოს, ხშირად ფერმერები ელოდებიან ფასის დარეგულირებას ბაზარზე და უნდათ რომ მათთვის ხელსაყრელ დროს გაყიდონ. ამიტომ აუცილებელია ნორმალური სასაწყობო მეურნეობა, რომ სადაც იქნება ნორმალური ტენიანობა, ნორმალური პირობები, რომ წონა არ დააკლდეს ამ პროდუქტს და აშენდეს. ბატონო თემურ, თუ არის რეგიონში რეალურად საცავების არსებობის აუცილებლობა და ფერმერებს ხომ არ აფერხებთ ის ფაქტი, რომ არ არსებობს სასაწყობე მეურნეობა და ამის გამო ნაკლები მოსავალი მოჰყავთ? მოგახსენებთ, ახლა როგორც ბატონო გოჩამ აღნიშნეს, აქტუალური თემაა საკმაოდ, იმიტომ რომ პროდუქციის შენახვისა, მითუმეტეს ცოცხალი პროდუქციის, კარტოფილი იქნება, კომბოსტო იქნება თუ სხვა, პირველ რიგში საჭიროა ტემპერატურული რეჟიმი, ვენტილაცია, თითქმის დეზინფექციები უკვე აღარ ხდება არსად იმ დონეზე, როგორც უნდა ხდებოდეს. ეხლა არის კლასიკური მაგალითი, უკვე ახალქალაქის ნინოწმენდის ჯავახეთის ზეგანზე გაჩნდა კარტოფილის ჩრჩილი, ძალიან საშიშიმავნებელია, საკარანტინო, რომელიც მე მონიტორინგს ვახორციელებდი სოფელი პტენა ეგეთი ახალქალაქის რაიონში. არანაირი გადაზამთრება ვერ პოვა აღნიშნულმა მავნებელმა, მაგრამ სასაწყობო მეურნეობაში ძალიან კარგად გრძნობს თავს და არის მისი გავრცელების ძალიან დიდი საშიშროება. ამიტომ ამ ეტაპზე ფერმერებს ურჩევ ყველას თავისი კაპიტალური შენობა თუ ელემენტარულად რაღაც სასაწყობო მეურნეობის შეიძლება დიდი ვერაფერი პირობა ვერ ჩამოაყალიბოს აღნიშნულმა შენობა-ნაგებობამ, მაგრამ პირველ რიგში პროდუქცია უნდა შეიტანონ საღი, გადარჩეული. მეორე რიგში გადარჩეული პროდუქციის შეტანამდე აუცილებლად დასუფთავება, დეზინფექცია, 1%-იანი კირის ხსნარი შეთეთრება, იქ 1000 გვარი მოზამთრე ფაზებია, იქ ვერცხია, ჭუპრია თუ სხვა და სხვა, ეს უნდა მოისპოს თუ არა წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლებელია ერთი საღი პროდუქცია მეორმე დაავადებულმა ან მავნე ორგანიზმებმა დააზიანოს.
Temperatura ეხლა ვენტილაცია არის ესეთი აუცილებელი პირობა იყო ეხლა ვალეში ეგეთი შემთხვევები ისინი გამოცდილი ფერმერები არიან მაგრამ ის იწყებს მუშაობას ვენტილაცია არის აუცილებელი თუ ესე იგი ელექტროენერგიაზე მომუშავე არ იქნება ეს სავენტილაციო ხაზები სასაწყობო მეურნეობებში მაინც აი ესეთი დანადგარები კეთდება ესეთი აი ფიცრით აი რეიკას ვეძახით იხერხება აი დონეზე რომ კეთდება სავენტილაციო ხაზი ლაგდება კარტოფილის ხვავში ესე თუ შეიძლება ითქვას და უკვე როდესაც აერაცია აქვს აღნიშნულ პროდუქციას უკვე დიდხანს ინახება დიდხანს ინარჩუნებს ესე იგი პროდუქციის სახეს და ბაზარზეც უფრო იოლი სარეალიზაციო აღნიშნული პროდუქტი, რომელსაც უკვე შენარჩუნებული აქვს თავისი ხარისხი. დანარჩენი ახლა ცენტრალიზირებულად ახლა 100 ტონა მართლაც პატარა ფართია, თუნდაც 200 და თუნდაც 1000 რაიონისათვის და ეს უფრო ცოტა შორი პერსპექტივაა, დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული და ისე პერსპექტიულია, მარტო კომბოსტოზე და კარტოფილზე თუ ავიღებთ, აქცენტს არ იქნებით მართლები იმდენად რამდენადაც მარცვლეული კულტურებს უფრო სხვა მოვლა პატრონობა ესაჭიროება სხვა რეჟიმი ანალოგიურად როგორც ბოსტნეულ ბაღჩაურს და მათ შორის კარტოფილს. კი ბატონო, ბატონო გოჩა, თქვენს საცავში რამდენი კი ტონა კარტოფილის შენახვა ახსენეთ 10 ტონა, 100 ტონა. ეხლა რამდენად არის დატვირთული ეს საცავი? ეხლა დატვირთულია, ძალიანაც შეესებულია საწყობი ფერმერს აქვს. ერთი ფერმერის პროდუქცია ალაგია და მე ვფიქრობ ამა გამოსავალი ერთი იქნება რა სახელმწიფო პროგრამა უნდა გააკეთოს რომელიც სხვა ფერმერებს პირდაპირ დაეხმარება იმიტომ რომ ძალიან რთულია თუნდაც ხა შიგახალხზე შეერთესება ეს კარტოფილი უნდა მოვიდეს სადაციდან ეს პროდუქცია სხვა სოფლიდან ანუ ჯობია რამოდენიმე ფერმერი გაერთიანდეს ან მსხვილი ფერმერი და სახელმწიფომ შეუწყოს ხელი რომ მოეხმაროს რაღაც წილობრივი მონაწილეობის თუნდაც სახელმწიფოს მოეხმაროს რომ ეს კულტურა ჩამოყალიბდეს რა. ისე რამდენად ხელმისაწვდომია ფერმერებისთვის ვთქვათ აი 1 ტონა კარტოფილის შენახვა რა ღირს საცავში? იყო 1 თეთრი რა კილოგრამი. მაგრამ ეხლა ჩვენ ფერმერებს უწევთ ანგარიშს იმიტომ რომ მოსავალი ანუ ეს უფრო პირობიტი ეს ერთ-ერთი ეს გამომდინარეობს რამოსავლის პატრონია ფერმერი და ეს ანუ ჩვენ ვცდილობთ რომ შეღავათი გავუწიოთ იმ ფერმერს. კი ბატონო, ბატონო თემურ, თქვენ ისაუბრეთ როგორ უნდა მოვაწყოთ საცავები. უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა სადეზინფექციო საშუალებები უნდა გამოიყენონ ფერმერებმა და გარდა იმისა, რომ მოეწყობა სასაწყობე მეურნეობა, ვთქვათ, თვითონ ფერმერებმა ადგილზე თავის საცავში რა პირობები უნდა დაიცვან იმისათვის, რომ სწორად შეინახონ მოსავალი? Ну, პირველი რიგში ახლა სასაწყობო მეურნეობა აბსოლუტურად რო ახალციხეში მოიყაროს თავი ეს აუცილებელი პირობას ნამდვილად არ წარმოადგენს ახლა ვალეში მაგალითად შეიძლება იქვე გაკეთდეს თვითონ ვალეში იგივე სხვილიში მაგალითისათვის თემისაკრებულოებია სადაც 2-3 სოფელია გაერთიანებული და ადგილზევე შეიძლება ეს პროექტი გაკეთდეს ეს ტრანსპორტიდან გამომდინარე ხარჯებს უფრო შეამცირებს და უფრო რეალური იქნება ახლა. არის ახლო სოფლები მაგალითად, რასაც ბატონი გოჩა ბძანებს, ახლა ახლო სოფლებიდან მოიტანენ, რა თქმა უნდა, ხალცხეში, მაგრამ ახლა ანიდან და ჭვინთა ელიაწმინდა თუ პამაჯია და იქ წყალტბილის ზონა ადგილზე შეიძლება მის გაკეთება და უფრო რეალური იქნება, მაგრამ ტრანსპორტირება უფრო ძვირი დაუჭდება ამ შემთხვევაში, ალბათ ახალციხეში რომ ჩამოიტან. დიახ და რაც ტრანსპორტირებას სანაც ახლა საკუთარი ახლა ჩემთან ასე თუ ისე მიზერულია თუ რა რაღაცა სიხდია ხო ესენი მაინც და ის პროდუქციას უძვირებს თავისთავად. კუჩა შესაძლებელია იქაც გადაიხადოს ახლა თუ ცენტრალიზირებულად გაკეთდება სოფელ წათვილაში და იქ ნაოხრების მოსახლეობაც მიიტანს და
Ho, amaze albat adgilobrivma titmartveloba unda izrunos, tan garqveutsila chemosavalits ekneba im titmartvelobas da im tankhebs mere sopes moakhmars. Es subta midgomis sakitkhia teknikis sakitkhis. Rogor miudgebian adamian. Mimdebare sopliebidan mivlen, mere ikro ikneba khelmzgoneli am sasatsqobo meornobis. Upros imasan ukre Yulia. Ai tundat spetsialisti ro mivides da aukhsnas, ras tken bzanet magalitad. დაავადებების საწინააღმდეგოდ კერძო ტრავმა უნდა გააკეთოს. მავნებლების საწინააღმდეგოდ ტრავმა უნდა გააკეთოს. დაუშვათ ფოსფორორგანულ პრეპარატები ეგეთი, რომლებიც მავნებლების საწინააღმდეგოდ გამოიყენება დეზინფექციის თვალსაზრისით, ფუნგიციდები ეგეთი, რომელიც დაავადებების საწინააღმდეგოდ გამოიყენება. მაგრამ ეს კირხსნარი, რომელიც მე მოგახსენეთ, ორივე შემთხვევაში აუცილებელ პირობას წარმოადგენს. ბატონო გოჩა, თუ არის ისეთი პერიოდი, როცა საწყობი სრულდატვირთვით ვერ მუშაობს, თუ ხდება ხოლმე ეს სიტყვა ქვეუნება საწყობი არის პროდუქციის შესანახი. პრინციპში თავისთავად არის იმიტომ, რომ ამ საწყობს შეიძლება დასატყობა როგორც სარეალიზაციო კარტოვის, ისევე სატესლე მასალის დასატყობა. ჩვენთან ფაქტიურად ამოღება იწყება სექტემბრიდან და მაისამდე აი ამ პერიოდშია ძირითადად დათვირთული რა. საფხულის განმავლობაში არ ინახება. ხო და ფიქრობთ ახლა ჩვენ როგორც ორგანიზაცია რო სხვა მიმართულებითაც განან რაღაც სამაცივრო მეურნეობა შეგვქნათ თუნდაც რაღაცა რო აი ის თუნდაც აქ მოყვანილი ალუბალის თუნდაც რაც გინდა იყოს ხმა შეძლოს შენახო და ისე დროს გაყიდოს, ეხლა თუ იქნება ნორმალური სასაწყობო მეურნეობა, ამ ალუბლის გაყიდვა ახალ წესად შეიძლება. აჰა, მართალია. ანუ ეს საჭიროა დღეს ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ხშირად პროდუქციას ვაწარმოებთ და ყრით რა წყალში. აი სწორედ ეს გვემართება კახეთში, ატამი ფუჭდება, შემდეგ და შემდეგ იგივე მანდარინი და შემდეგ რო იყოს ნორმალური სასაწყობო, არის შოკური გაყინვის მეთოდი, რომელიც აბსოლუტურად უნებელს პროდუქცია და შეიძლება მისი გაყიდვა იმ პერიოდში, როცა ქენი გეგმები რამდენად რეალურია, თქვათ, როდის აპირებ გაფართოებას? ეს ჩვენი გეგმები რეალიზება მოხდება თუ გარკვეულწილად სახელმწიფო პროგრამები იქნება ამ მიმართულებით, თორე ეს ცოტა ძვირადღირებული სიამოვნება არ არის ესეთი ადვილად შესაქმნელი მეურნეობა. კი ბატონო, ბატონო თემურა, რომელ კულტურებს სჭირდებათ განსაკუთრებული შენახვა? თქვენ ახსენეთ წაღან, რომ კარტოფილი და კომბოსტო უფრო ნაკლებად არის შესანახი საწყობე მეურნეობაში, ვიდრე მარცვლეული კულტურები. Ну, ახლა ჩვენ კულტურების მიხედვით რო ავიღოთ აქცენტი, ეს უკვე რთულ ფუფუნებას უკავშირდება. ახლა გოჩამ რაც ბძანა კაცო, იქ არის მაცივრები. ახლა მე სადაც გახდით, ეს ევროპა, ამერიკა თუ იაპონიაში მაგალითად არის ესეთი დანადგარები, რომ დააპროგრამირებენ მარწყვი, რომ მარწყვია, ოღონდ იმ დროს უნდა მოხდეს მისი გახსნა ახალ წელს და მთლიანი რეალიზაცია. ეს ძალიან დიდ თანხებთანაა დაკავშირებული, იმიტომ რომ ის მაცივრო მეურნეობა, თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა ხარცმოი, ფრეონი, ცალკეა ეს სითხე, რომელიც ყინავს ელექტროენერგია და იქ ზუსტი ტემპერატურული რეჟიმი ის რო დადგება და უშოთ ამ მოვაგროვეთ, აი ბალია თუ ალუბალია თუ ხენდროა თუ რაც არის, ყველაფერი ცალ-ცალკე ფასოვდება, დალაგდება, დაპროგრამირდება ესე იგი მოსავლის აღების დროს და საახალწლოდ იმის გახსნა არ შეიძლება. ხა ავტომატურ რეჟიმში მიმდინარეობს მართლა ამ სასწრაფო რადროსაც გნებავს იმის რეალიზაცია, როცა აქტუალური, რა თქმა უნდა, ზამთრის პერიოდში მაშინ უნდა გაიხსნას და მოხდეს მთლიანი რეალიზაცია ერთი კამერის დაუშვა. Ну, ყველაფერს თავისი ტემპერატურული რეჟიმი აქვს, სამაცივრო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ორჯერ და სამჯერ უფრო მეტ ხარჯებს მოითხოვს, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ავიღებთ ბაზარზე ორიენტაციას, ეს მოგებას ტოვებს. რა თქმა უნდა. იქ არც ერთი თეთრი არ იყრება წყალში, არ ფუჭდება, მითუმეტეს მარფუჭადი პროდუქციას კიტრია, პამიდორია თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამას ვერც რაიონი, ვერც სახელმწიფო ბიუჯეტი ვერ გაწვდება, ეს ეტაპობრივად უნდა მოხდეს. ესე უეცრად ამას ვერ გავაკეთებთ. მაგრამ პერსპექტიულია ცივილურ ქვეყნებში ეს ჩვეულებრივ მოვლენას წარმოადგენს, მაგრამ
როგორც ასეთი ამაზე ფერმერი ვერ შეძლებს, ვერც რაიონის ბიუჯეტი ვერ გაწოდება, მაგრამ აი საჩვენებელი სახით ეტაპობრივად ნელ-ნელა რო განვითარდეს ეს მიმართულება, რასაც ჩვენ საუბრობთ, უკვე ჩადგება ყველაფერი თავის კალაპოტში და თავის რეჟიმში. ბატონო გოჩა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის საჭირო იმისათვის, რომ რეგიონში სასაწყობე მეურნეობა განვითარდეს? ფული. პირველ რიგში ალბათ მე ხშირად ახლა არავის არ მოკრიტიკებ, მაგრამ ხშირად სოფლის მეურნეობაში უაზროთი ხარჯება ფული. ახლა მე იმ პროგრამაზე ვიტყვი, თუმცა ტელევიზორები იყიდეს და რაღაცეები ხალხმა და ამ დროს პირდაპირ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე იყო ამ ხელა ფული და ხარჯი. უფრო ალბათ მიზანმიმართული პროექტები უნდა გაკეთდეს სახელმწიფოს მხრიდან. მიზანმიმართული დახმარება უნდა იყოს, რომ ორიენტირებული უნდა იყოს შედეგზე, ნებისმიერი დახმარება ხო. და პლუს ამას, სასაწყობო მეურნეობის განვითარება მარტო შენობა არ არის, ბატონო თემურა, იქ სპეციალისტებია მოსამზადებელი, აუცილებლად. იქ ფაქტიურად ის კი არა აგრონომი, არა ყოველ სპეციალური ქვეყანაში ნორმალური რა. ამიტომ სახელმწიფომ თუნდაც აი ეს რაღაც სპეციალობებზე რომ გააკეთა, ესეთი სპეციალობებზე რაც ქვეყანაში ხდება, უნდა უფასო სწავლება შემოიღოს, რომ რაღაც სტიმული მიწეს ხალხს. იქ სასაწყობო მეურნეობა სერიოზული სპეციალისტი უნდა და უნდა იცოდეს როდის რა შეიტანოს, რა ტემპერატურა, რა ტენიანობა უნდა იყოს საწყობში და ამავდროულად და ამავდროულად. კი ერთჯერადად რაღაც სასწავლოთ, მაგრამ ის მაინც თუ სპეციალისტი არ არის, ის საწყობიც პირველ აგუშენებია, ესე გამოდის რა. ანუ ეს უფრო კომპლექსურად უნდა მიუდგეთ ამ საკითხს და არა მარტო საწყობები და შემდეგ. იქ მითუმეტეს სამცხე-ჯავახეთი აგრარული რეგიონია, ასე რომ ვთქვათ, და უნივერსიტეტიც არის და შესაძლებელია აქ. შესაძლებელია წაახალისოს თუნდაც ჩვენი უნივერსიტეტი სახელმწიფომ რაღაც დახმარებით, რომ აი სპეციალისტები დაზარალოს. კი ბატონო, ბატონო თემურ, თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ გაქვთ ინფორმაცია ან მონაცემები იმის შესახებ, სასაწყობე მეურნეობის არარსებობის გამო ყოველწლიურად რამდენი მოსავლის რამდენი პროცენტი იკარგება, ასე რომ ვთქვათ, რამდენი პროცენტი ფუჭდება და არ ხდება მათი რეალიზება? Ну, პროცენტული მაჩვენებლებიდან გამომდინარე, თუ ისაუბრებთ, აი პირველ რიგში ახალდაწყებული ფერმერები ხშირად მაკითხავენ პროდუქციის წარმოებიდან გამომდინარე და აქ ცოდნის დონე თუ დაბალია და მართლაც სპეციალისტებმა არ მიცა მითითება, შეიძლება მოსავალი ბაზრამდე არ მივიდეს და 100% მართლაც გადასაყრელი გახდეს. ამიტომ როდის უნდა ამოვიღოთ? ზოგი სრულ სიმწიფეშიც არ არის, თქვენ წარმოიდგინეთ პროდუქტი მისული და ახთენენ მის აღებას ნახევრად სიმწიფეში, იწყება ინტენსიური პობა. ანუ არ აქვს სწორი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ ძალიან ვცდილობთ, ბატონი მერაბ ბერიძე ვცდილობს, რომ როგორმე აგრონომიული ფაკულტეტი იყოს უფასო. სწორი ბრძანა გოჩამ, რომ სპეციალისტი თუ არ იყო, აი თესვიდან დაწყებული საწყობის შეტანამდე პროდუქციისა და არ მიუთითა დეტალებში ფერმერს, შეიძლება ეს ძალიან რთული მეცნიერება აგრონომია. ყველა მეცნიერებას კლიმატურ პირობებიდან დაწყებული, კვებითი რეჟიმი დამთავრებული, მორწვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და კვება. ეს უკვე ჩაბარდა ისტორიას, ეს ძველი მეთოდები. საექტარო მოსავლიანობა რო იყო ხოლმე 10-12 ცენტნერი და ეხლა უკვე ავიდა სადღაც 35-40 და 50 ტონასაც ღებულობენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, აქაც ძალიან დიდი სამუშაოებია შესაძლებელი. ეხლა კარტოფილის მაგალითზე, მაგალითად მოყავთ კარტოფილი, ხო? დიახ. არის ხშირი შემთხვევა, რომ საფურაჟე კარტოფილი მოყავთ, რომელიც 1-2 მოდის 1 ჰექტარზე. საშუალო საექტარო მოსავლიანობას კიდევ ერთხელ ვიმეორებ. სასურსათე მოდის იმისი 9-ი. არის ტექნიკური ჯიშის კარტოფილი, საიდანაც სპექტი ხდება. იქაც ბევრია საშუალო, იმისი კვება არ შეიძლება. კვებითი რეჟიმიდან გამომდინარე ის ადამიანს არ უნდა მივყიდოთ, ეს არასწორი პოზიცია იქნება და თუმცა ხდება ასე. რა თქმა უნდა, მითუმეტეს იმპორტირება კონტროლიც არ არის ფაქტიურად ასე. რა თქმა უნდა, იმპორტირებაც არ ხდება. ვინ რა ჯიშთესავს, რა რაოდენობის მინერალური სასუქები შეაქვთ? ეხლა მაგალითად 300 კილოგრამი ამონიუმის გვარჯილა რომ უნდა შევიტანოთ 1 ჰექტარზე საშუალოდ, ზოგ ტონა ნახევარი შეაქვს.
ინტენსიური ლპობა იწყება კარტოფილსა და თითქმის უარგისია ის საკვებად. აუარებელი პრობლემატური მიწისინჯები არ კეთდება. შეიძლება სულ ბევრიც აქვს იმას ან კალიუმი ან რამე. ეს მეორე საკითხია MPK. სულ არ ჭირდება შეტანა. ძალიან ბევრი თესავს, ესე იგი მიწის ანალიზის გარეშე და აუარებელი პრობლემების წინაშე დგას ფერმერი. რაც შეეხება ყველაზე ახლა რაც თქვენ ახსენეთ თანხის ხარჯვას. რაც არის 80% დაუმუშავებელი მიწის ფართობები, აი ზუსტად მოურწყვლობის გამო ეს თორა რო ირწყვებოდეს, გლეხი უფრო ნორმალურს მიიღებს კარტოფილს, ხო იმას დააკლდა წყალი, კვებითი რეჟიმიდან გამომდინარე სრულფასოვანი კვება რო ვერ მიიღო პროდუქცია, იმას როგორი ნორმალური სასაწყობო მეურნეობაში არ უნდა შევიტანოთ, თუ ნაკლი შეყვა, ის აუცილებლად ინტენსიურ ლპობას იწყებს. კი ბატონო, ბატონო გოჩა, თქვენ რაღაცის თქმა გინდოდათ? ხო, აქვეა ალბათ თუნდაც ბატონმა თემურმა აღნიშნა აცილებული. აი თუნდაც იმ სასაწყობო მეურნეობაში შენახული თესლი თუ წესიერად არ შეინახა, ის უკვე იქვე კარგავს პროდუქტიულობას. ანუ იმ მოსავალს ვეღარ მიიღებ და კარგად აღნიშნა ბატონო, აუცილებლად თითო-თითო უნდა გადაიჭეს საწყობოს შესვლამდე ნებისმიერი პროდუქცია, იმიტომ რომ ერთი აფუჭებს უკვე სხვას. ავადებს. შეიძლება ხილული არ იყოს ეს და ავადება, მაგრამ ეს უკვე მერე მის პროდუქციულობაზე და მის აღმოცენებაზე მოქმედებს. ეს ყველა პირობა თქვენს საწყობში დაცულია, ხო? კი, დაცულია. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ სასაწყობო მეურნეობის განვითარების აუცილებლობაზე ვსაუბრობდით. როგორც ჩვენი გადაცემის სტუმრები ამბობენ, იმისათვის რომ გლეხებს მოწეული მოსავალი არ გაუფუჭდეთ, აუცილებელია მისი სწორად შენახვა. ამისათვის კი საცავებში გარკვეული პირობები უნდა იყოს დაცული. რამდენიმე დღის წინ სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ დანელიამ განაცხადა, რომ მთავრობა ხელშეუწყობს სასაწყობო მეურნეობის განვითარებას იმ 12 მუნიციპალიტეტში, რომლებიც განსაკუთრებული შეღავათებით ისარგებლებენ. სამცხე-ჯავახეთის არც ერთი მუნიციპალიტეტი არ მოხვდა, თუმცა ვინაიდან სახელმწიფომ ამ მიმართულებით დაიწყო ფიქრი, ეს ნიშნავს, რომ სასაწყობო მეურნეობა პრიორიტეტულია და არ არის გამორიცხული, რომ მომავალში შეღავათები ჩვენს რეგიონსაც შეეხოს, მით უმეტეს რომ სამცხე-ჯავახეთი აგრარული რეგიონია. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის სასოფლო სამეურნეო მომსახურების ცენტრის გამგეობის თავმჯდომარე გოჩა ათოშვილი და სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი, სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი თემურ გვარამაძე. დიდი მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები, ნახვამდის.